Nikolas Kharati, tipiuri gurulia, musikaluri monatsemits aks ustat iseti gurias rom ახასიათებს. ხალხური ტური როცა შეხვდა მას, როგორც თევზი წყალში იყო და გაშალა ფრთები და გემრიელად მოირგო. უცხოურ სიმღერასთან შეხების დროს ცოტა ჭიდაობა დაგჭირდა, რა თქმა უნდა, რომ მას გაეგო ეს პრინციპი, მას გაეგო ამ უცხოურ სიმღერებთან დამახასიათებელი ვიბრაცია, ასე ვთქვათ, ესეთი ესეთი ვიბრაციები აქვს და ნუ მოკლედ ამას ხო უნდა გარდაქმნა, მორგება უნდა ჰელი 4 ტურის განმავლობაში, ძალიან ვეცადებდი. ხარია რომ აი ეს პირველი შეხება ჩვენ ამ ბიჭთან, ანუ აღმოჩენა იყო ჩვენი მხრიდან და რომ გაიზდება, აი ვიტყვით ალბათ რომ აი ეს ის ბიჭია რომელიც აი იმ დროს ჩვენ დროს პატარა რო იყო ჩვენთან სწავლობდა ამას ყველაფერს. ერთ-ერთი მონაწილია ერთადერთი პრინციპში, რომელიც აქეთ იძლევა იდეას რა უნდა ამღერო მას. ეგ ხო არ ფიქრობ რომ რა მოუხდება ეს თუ ეს, შენ ფიქრობ უბროსი. არა, ეს თვითონ აი თავისი მონაცემით გახვედრებს პირდაპირ ბევრი ფიქრის კარეში. ჰიდაინო, ჰიდაინო. ნიკოლოზე ბევრი შეიძლება ითქვას, როცა დგას და მღერის რაღაცა, კაცი ვით არის რა. დაეყარდნობი, ენდობი. ტემბრი აქვს გამორჩეული, ხმის ტემბრი და ჭკვიანი ბიჭია, თავიანი ბიჭია. ამ ტურზე ეს არის ალბათ ნიკოლოზისთვის ყველაზე წარმატებული ტური იქნება, მე ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს ენერგეტიკა მისი რაღაცა ენიაყვარივით და ზვიადის შესრულების მანერაც და მუსიკალური გაქანებაც. საოცრად მღერის აქ საერთოდ გაშალა ფრთები, სულ განთავისუფლდა. ძალიან მაგარი ბიჭია ნიკოლოზი.